Sarchenebis martvis arsebuli sistemis gaumjobesebis technikuri dakhmarebisa da konsultatsiebis misaghebat Colorado shtat khalak Golden-sa da Batum-s choris urtiert tanumshomlobis memorandums moezara kheli. Memorandumis mizans sarchenebis martvis integrirebuli sistemis shemushaoba tsarmoadgens. Memorandumi kartuli mkharis khalak Golden-shi sepasxol vizits, mati gamotsdilebis adgilze gatsnobas, adgilobrivis spetsialistebis momzadebas, gadamushaobisa da dakharisxebis metodebis sigrmiseulat shestavlas ithvalisinebs. Batumis meris moadgile Gonios poligonze განსახორციელებელი სამუშაოებისთვის ამერიკული მხარის გამოცდილების გაზიარების მნიშვნელობაზე საუბრობს. ქართული მხარის საპასუხო ვიზიტი ამერიკაში ზაფხულში ნაგავსაყრელთან დაკავშირებით კი კონკრეტული ღონისძიების გატარება შემოდგომისთვის არის ჩანიშნული. ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ შევამციროთ იმ ნარჩენების რაოდენობა, რომელიც ნაგავსაყრელზე ხვდება. ძალიან მნიშვნელოვანია მოქმედი ნაგავსაყრელების სწორი ლიკვიდაცია. ჩვენ ამის გამოცდილება გვაქვს. ნაგავსაყრელიდან დღესაც ვიღებთ ბუნებრივ აირს, რომელიც მოსახლეობას მიეწოდება. ფიქრობ, გამოცდილების გაზიარება ორივე მხარისთვის მნიშვნელოვანი იქნება. Საუბარია რომ გონიოს პოლიგონი შეიცავს გარკვეულ ეკოლოგიურ რისკებს თქვენ მოგახსენებათ რა. ამიტომ არის საჭირო რომ აი სწორედ ეს ნაგავსაყრელი რომელიც მე არსებობს უნდა მოხდეს იმ ნაგავსაყრელის ასე ვთქვათ მთლიანად მის ლიკვიდაცია. ლიკვიდაცია გულისხმობს იქ ნიადაგის გამოცვლას. იმ პოლიგონზე სადაც ამათ ნაგავსაყრელი ჰქონდათ, მოახდინეს ამ ნაგავსაყრელის ისე გადამუშავება და ისე შეცვლა ნიადაგის, რომ იქ აქვთ უკვე რეკრეაციული ზონები, აქვთ სპორტული ნაგებობები. პროექტის მიზანს მყარი ნარჩენების შეგროვება, განთავსება და სწორად გადამუშავების ხელშეწყობა წარმოადგენს. ფიქრობ, აღნიშნული მემორანდუმი ხელშეუწყობს არსებული სიტუაციის გაუმჯობესებას.